Кутайсис ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ბაგრატის საკათედრო ტაძარი მდებარეობს მდინარე რიონის მარჯვენა ნაპირთან აღმართულ კლდოვან ბორცვზე, რომელსაც უქიმერიონს უწოდებენ. Кутайси историулад орнацилад იყოფოდა ზედა და ქვედა ნაწილებად. ბაგრატის ტაძარი სწორედ ქალაქის ზედა ნაწილში მდებარეობდა და საფორტიფიკაციო ნაგებობებში იყო ჩაფლული. Აღსანიშნავია, რომ ქუთაისის არქეოლოგიურმა ექსპედიციამ, რომელმაც 2003 წლიდან მოყოლებული 5 წლის განმავლობაში აწარმოა არქეოლოგიური გათხრები საკუთრივ ტაძრის ინტერიერსა და ექსტერიერში, ადამიანის ზემოქმედების კვალი ენეოლით ადრე ბრინჯაოს ხანიდან აღმოაჩინა. Გაირკვა, რომ დღევანდელი ბაგრატის ტაძარი რამდენიმე ნაგებობაზეა დაშენებული. Უძველესი შენობა სავარაუდოდ წინარე ანტიკური ხანით თარიღდება, თუმცა ყველაზე საინტერესო მეექვსე საუკუნის უზარმაზარი ბაზილიკის ნაშთია, რომლის სიგრძე 30 მეტრს, ხოლო სიგანე 25 მეტრს უდრის. აქვე აღმოჩნდა მე-7-მე-8 საუკუნის ახალი ტაძარი, ეგრეთ წოდებული ქუთაისის სახდარი, რომელიც სავარაუდოდ წყაროებში ნახსენები ის ეკლესია უნდა იყოს, სადაც ქართლის ერისმთავარი სტეფანოზი იყო დაკრძალული. Ბაგრატის ტაძრის ზოგი კედელი სწორედ ძველ ნაგებობებზეა დაშენებული. Ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ბაგრატის საკათედრო ტაძარს მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ქართული არქიტექტურის ისტორიაში. ეს არის მე-11-მე საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრების უბრწყინვალესი ნიმუში. Ბაგრატის ტაძარი მე-10 საუკუნეში ბაგრატ მესამე ბაგრატიონის ხელმძღვანელობით აუგიათ და ტაძრის მშენებლობა დასრულდა 1003 წელს. ბაგრატის ტაძრის მშენებლობის შესახებ ინფორმაციას გვაწვდის ჩრდილოეთ კედელზე სარკმლის ქვეშ არსებული წარწერა. Ასევე აქ არის აღნიშნული, რომ ოდეს იატაკი განამტკიცეს, ქორონიკონი იყო 223. Აღსანიშნავია, რომ ამ წარწერაში წარმოდგენილია არაბული ციფრების ხმარების უძველესი ნიმუში. Ბაგრატ მესამე ბაგრატიონმა, რომელიც იწოდებოდა აფხაზთა ქართველთა რანთა და კახთა მეფედ, გააერთიანა ყველა ქართული მიწა თბილისის გარდა და ერთიანობის სიმბოლოდ ქუთაისში გრანდიოზული საკათედრო ტაძარი ააგო, რომელსაც ხშირად ბაგრატის ტაძრად მოიხსენიებდა ხალხი. ქუთაისის კათედრალი ბაგრატ მესამისა და მისი დედის, ეგრის აფხაზეთის მეფის გიორგი მეორის ასულის გურანდუხტ დედოფლის შემწეობით აშენდა, რასაც გვამცნობს ამავე ტაძრის კედლებზე არსებული წარწერები. ბაგრატის ტაძრის როლი მომდევნო საუკუნეებში არ დაკნინებულა. ქუთათელ ეპისკოპოს მეფეთა კურთხევისას მნიშვნელოვანი როლი და გვირგვინის დადგმის პატივი ჰქონია, რაც ხაზგასმითა აღნიშნული თამარის პერიოდის ისტორიკოსთან. ბაგრატის ეკლესიის წინამძღვარი თამარის და სამეფო ხელისუფლების ერთგული რჩებოდა, მაშინაც კი, როცა გიორგი რუსი გადმოვიდა საქართველოში და დასავლეთ საქართველოს ფეოდალებისგან ზურგგამაგრებული ცენტრალურ ხელისუფლებას დაუპირისპირდა. ვახუშტი ბაგრატიონი წერდა: „გარნა კათალიკოსი აფხაზეთისა და ქუთათელი არა შეერთებულიყვნენ ზრახვასა მას ბოროტს და წინაშე იყვნენ თამარისა“. ქუთაისის ტაძარში აკურთხეს მოგვიანებით დავით რუსუდანიშძე, ჯერ საქართველოს, შემდეგ დასავლეთ საქართველოს მეფედ. Ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ბაგრატის საკათედრო ტაძარი შუა საუკუნეების ქართული ხუროთმოძღვრების საეტაპო ნაწარმოებია, როგორც თავისი არქიტექტურული გადაწყვეტით, ისე ისტორიული და სიმბოლური მნიშვნელობითაც. ეს არის ტაძარი, სადაც დიდი ხნის განმავლობაში ხდებოდა ქართველ გვირგვინოსანთა მეფედ კურთხევის ცერემონია, რასაც ქუთათელი ეპისკოპოსი ასრულებდა. ასევე არსებობს ვერსიები, რომლის თანახმადაც მე-11 საუკუნეში მოღვაწე ქართველი მეფეები ბაგრატ მე-4 და გიორგი პირველი არიან ამ ტაძარში დაკრძალული. მდიდრულია ტაძრის მორთულობა. ფასადების გასაფორმებლად გამოყენებული დეკორატიული თაღების სისტემა ფასადებს ერთმანეთთან აკავშირებდა. აღმოსავლეთი ფასადი განსაკუთრებით შთამბეჭდავია, 5 დეკორატიული თაღითა და 2 ღრმა ნიშით. Ასეთივე განსხვავებაა კაპიტელისა და ბაზების გაფორმებაში. თუ პირველი ოსტატის მიერ ბაზებად გამოყენებულია ჭურჭლის მაგვარი პლასტიკურად მოდელირებული ძლიერი ფორმა, მეორე ოსტატი მშრალი კვეთით შესრულებული ბრტყელი ლილივებით შედგენილი პილასტერებით მოხაზავს ჩამოყალიბებულ კომპოზიციას. ტაძრის ინტერიერსა და ეზოში აწყვია ქვაზე ნაკვეთი რელიეფებითა და ორნამენტებით შემკული დეტალები და ფრაგმენტები, რომლებიც ტაძრის შიდა კედლებსა და ფასადებს ამშვენებდა.
Баграти стадрис дахвецили пропорциеби гаремасебис гармониулоба, грандиозули шида сивце фасадебис композиция, мравалперовани мортулоба ртул техникур амоцанатат дацлева моцмобс, архитекторис шесанишнаву мхатрул ничс, дид практикул гамоцдилебаса да устатобас. Адрес хурот мотворма гумбати магал бодзебс даагртно. Холо фасадебзе сибрткидан сибркезе фасадидан фасадзе гадавлебули арматури сертиани система ихмара. Эс сияхле иго мшенеблобис хеловнебаши. Кутайсис катедралс, ромелиц цармоадгенс мравалсаукуновани картули хуротмоцвребис цехлс, академикоси Чубинашвили дамсахуребулад акутнебс ерт-ერთ წამყვან ადგილს, хронологиурад мастан ахлос мдгом Мцхетиса да Алавердис катедралта шорис. Багратис Эклесия могуитхробс шуа саукунеебис сакартвелос историас миси чукртмебита да мозаикебит, ромлис наштебит шемонахулия рогорц кетлебзе асеве иятакзе да цармоадгенен окросханис картвули хуротмоцвребис нимушебс. Багратис тацарс тависи хуротмоцвроли да мхатрули хирсебит, гансакутребули адгили учирабс картвули архитектурис историаши рогорц ганвитарэбули шуа саукунеебис дроиндели стилис саболоод дамамкуидребел нацармоэбс. Историулат ки иги гаертианэбули сакартвелос символуа. Метертмете саукунис пирвел нахеварши тазарс самхретидан да дасавлетидан дидрулат мочукуртмебули карибчеби мияшенес ромлебиц цеклс метхрамете саукунис отстаатиян цлебамде хконда шеморченили. Ориетас Храдли Сапхулше, Багратис Тазарши Мимдинареуб, да археологиури Самушауэби, Радросац, Эклесиис Интерьерши, Амадгила Сагмоачинес, Мдидрули Самархи, Ромелиц Экутунис, Дидгуарован Калбатонс, Вараудобен Ром Эсунда Игос, Абхазта Мефис Леон Меорис Дедис Самархи. Квернис ერთიანობისა და ძლიერების символос. Багратис сакатедро ტაძრის შესახებ მნიშვნელოვან ცნობებს გვაწვდის 1650-1652 წლებში იმერეთში ჩამოსული რუსი ელჩების ტოლშანოვისა და იევლევის ჩანაწერები. Მათ მიერ მოხსენებულია ტაძრის ახლომდებარე ნაგებობები, სამრეკლო კოშკი, რომელიც თითქმის დაუზიანებლად დღემდეა შემორჩენილი და სხვა სასახლეები. Мативе ცნობით ტაძარი დამშვენებული ყოფილა ოქროვერცხლის იაგუნდისა და სხვა ძვირფასი სამკაულებით მოჭედილი მრავალი უძვირფასესი ხატით. Რუსი ელჩები საგანგებოდ აღნიშნავენ, რომ დღესასწაულების დროს მეფე დედოფალი ამალითურთ დასავლეთის პატრონიკეზე, ესე იგი მეორე სართულზე იმყოფებოდნენ და წირვას ისმენდნენ. ისინი ეკლესიაში მყოფებს ხედავდნენ, თუმცა ამ უკანასკნელთათვის კი დაფარული იყვნენ. Ათას 1490 წელს კონსტანტინე მეორის მიერ წელს იმერეთში შემოჭრილ ოსმალებს ბაგრატი მერთა მეფემ წინააღმდეგობა ვერ გაუწია. Აღსანიშნავია, რომ 2003 წლიდან მიმდინარე ქუთაისის არქეოლოგიურმა ექსპედიციამ 1510 წლის დიდი ხანძრის კვალი დაადასტურა ტაძრის ინტერიერში. Багратис ეკლესიისთვის განსაკუთრებით საბედისწერო გამოდგა მე-17 საუკუნე, როდესაც ოსმალებისგან ქუთაისის ციხე-ქალაქს საშიშროება შეექმნა. Იმერეთის მეფე ალექსანდრე მესამე იძულებული გახდა გაემაგრებინა ქალაქი და დიდი ზღუდე შემოევლო, თუმცა მოგვიანებით 1666 წელს მოღალატე ფეოდალის სეხნია ჩხეიძის დახმარებით ოსმალებმა ხელთიგდეს ქუთაისის ციხე. 1691 წელს კი, როცა არჩილ მეფის მეთაურობით ქართველებმა მისი გათავისუფლება კიდევ ერთხელ სცადეს, გამძვინვარებულმა ოსმალებმა ციხის ტერიტორიაზე არსებული ბაგრატის ტაძარი ააფეთქეს. Მაშინ ჩამოიქცა გუმბათი და შეირყა კედლები. ტაძრის მოკაზმულობა და მარმარილოს პერანგი მოხსნეს და ოსმალეთში წაიღეს. Вахушти Батонишвилис ცნობით 1692 წელს ახალციხიდან შემოსულმა ოსმალებმა აიღეს ქუთაისის ციხე და მასთან ერთად ბაგრატის ტაძარიც ააფეთქეს. Მოგვიანებით ასევე ოსმალებმა 1740 წლიდან ნატაზრალი იარაღის საწყობად აქციეს. Ოსმალებისგან თითქმის მორღვეულ ტაძარს საბოლოო დაზიანება რუსთა კორპუსის გენერალმა ტოტლებენმა მიაყენა 1760 წელს. ქუთაისის ციხის ოსმალთაგან გამოსახსნელად სოლომონ პირველის ქართული ჯარი ყველა ღონესხმარობდა, რა დროსაც მის დასახმარებლად მოვიდა გენერალი ტოტლებენი.
მან არ გაიზიარა სოლომონ პირველის მიერ შემუშავებული საბრძოლო გეგმა. ციხის გაძარცვით აჟიტირებულმა ტოტლებენმა ზარბაზნები ქუთაისის ციხის მიმდებარედ მწვანე ყვავილას კონცხზე განალაგა და იქიდან დაიწყო სროლა. რამაც ბაგრატის ტაძრის ისედაც სავალალო მდგომარეობაში მყოფი აღმოსავლეთის კედელი კიდევ უფრო დააზიანა. 1827 წელს საქართველოში მოგზაურა ნიკოლოს პირველმა. საქართველო იმერეთის სინოდის კანტორის ხელმძღვანელობამ სამზადისი დაიწყო იმპერატორთან შესახვედრად. დასავლეთ საქართველოში გამოიგზავნა სინოდის კანტორის არქიტექტორი რიპარდი. მას დაევალა დაეთვალიერებინა იმპერატორის მარშრუტზე არსებული ისტორიული ძეგლები. რიპარტმა მოინახულა ბაგრატის ტაძარიც და მისი კედლები სიძველის გამო მიიჩნია საშიშად, ვინაიდან დარჩენილი იყო მხოლოდ კარიბჭე და ამიტომ მიზანშეწონილად ჩათვალა მისი დანგრევა, რომელიც დაჯდებოდა 700 მანეთით. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ბაგრატის ტაძრის გრანდიოზული კედლების დასანგრევა დრო არ ყოფნიდათ, მისი დანგრევა მიზანშეუწონლად იქნა მიჩნეული. ასე გადარჩა ბაგრატის ტაძარი კიდევ ერთხელ დანგრევას. მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში ბაგრატის ტაძარს აღტაცებაში მოყავდა მნახველი. 1846 წელს ცნობილი რუსი მწერალი და მოგზაური მურავიოვი მას ბაგრატის საკრებულოს ტაძრის დიდებულ ნანგრევებს უწოდებს. მიხეილ სელეზნიოვი კი ბაგრატის ტაძარს ასე ახასიათებს: ციტადელის ახლოს არის ნაშთები, გრანდიოზული ტაძრისა, რომელიც აგებულია მე-10 საუკუნის ბოლოს. ტაძარი თავისი სიდიდით აუცებს ყველა მნახველს. ათეული და ასეული წლების განმავლობაში ჩვენ მოვდიოდით და უყურებდით ბაგრატის ტაძრის ნანგრევებს და ეხლა ჩვენ ვხედავთ აღდგომილ ტაძარს. ჩვენ ვმადლობთ უფალს. ეს არის უდიდესი სასწაული. ამიტომ ჩვენ ხარობთ აღდგომის სიხარულით. ბაგრატის ტაძარი აღზრდა. 1995 წლის 25 აგვისტოს ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა კალისტრატემ აკურთხა ქუთაისის სიონის ტაძარი. 27-28 აგვისტოს კი დიდ ტაძარში ღიაცის ქვეშ პირველად აღესრულა წირვალოცვა. შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ ქუთაისის სიონში დაიბადა სიტყვები „ქართველნოა ერთად ღვთისაკენ“, რომელიც უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წარმოთქვა და ქართველებს ქრისტეს მიერი ერთობისა და სიყვარულისკენ მოგვიწოდა. 2003 წლის 21-27 სექტემბერს აღინიშნა ბაგრატის ტაძრის 1000 წლის იუბილე.